მეხის გავარდნასავით იყო სამეგრელოდან მოსული ახალი ამბავი. 60 წლის კაცი და მისი 30 წლამდე შვილი 8 წლის მეზობლის გოგონაზე 3 წლის განმავლობაში სექსუალურად ძალადობდნენ. ეს მხოლოდ ბოლო ფაქტია. ბავშვზე ძალადობის არაერთი შემთხვევის გახსენება შეიძლება, მაგრამ ფაქტებზე საუბარზე მეტად მნიშვნელოვანია პრევენციულ გზებსა და მიდგომებზე მსჯელობა. სწოდავს სახელმწიფო, სწოდავს სკოლა. საზოგადოების აღქმები კი ბნელი და სახიფათოა. პედოფილიის შემთხვევების უმეტესობა ახლო წრეში ნაცნობ გარემოში ხდება, რადგან მცირეწლოვანი ბავშვი იშვიათად ხდება სრულიად უცხო გარემოში. სექსუალური განათლება ამიტომ არის აუცილებელი, რომ ყველა მშობელმა იცოდეს, სად იმალება საშიშროება და მაქსიმალურად უზრუნველყოს ბავშვისთვის უსაფრთხო გარემო და ყველა ბავშვმა იცოდეს, რა სახის ქმედება არ არის დაშვებული მის მიმართ. პედოფილი, რომელიც სასტიკ ძალადობას ჩადის, ყოველთვის რჩება საზოგადოებისთვის საშიშ პირად. ამიტომ უნდა ისჯებოდეს სამუდამო პატიმრობით. ძალადობის მსხვერპლ ბავშვებს ესაჭიროებათ ხანგრძლივი ფსიქორეაბილიტაცია, იმისთვის რომ შეძლონ ნორმალური ცხოვრების გაგრძელება. მოძალადის შვილებსაც ესაჭიროებათ ფსიქორეაბილიტაცია იმავე მიზნით, რომ შეძლონ ჯანსაღი ცხოვრების გაგრძელება. ეს ფსიქოლოგ ნათია ფანჯიგიძის Facebook პოსტია. ზოგადად სოციალურ ბავშვზე ძალადობის ამბის კომენტარებში ისეთ შემაძრწუნებელ ფრაზებს ამოიკითხავთ, უბრალოდ რთული და ხშირ შემთხვევაში წარმოუდგენელიც კი არის საღი აზრის შენარჩუნება. ოჯახში ძალადობის საკითხებზე ბავშვთა მიმართ ძალადობაზე სოციმუშაკებმა უნდა იმუშაონ, მაგრამ ამ მიმართულებითაც იმდენი პრობლემაა, რომ სოციმუშაკები ცალკე დასაცველები და დასახმარებლები არიან. მოდით ვისაუბროთ პრობლემის მოგვარების გზებზე და არა ფაქტებზე. საღამომშვიდობისა, მე ვარ ჟურნალისტი თორნიკე კვერელჩხილაძე და წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმრებს. თემა უკვე მივხვდით, რაზეც არის საუბარი. ანა თავხელიძე, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის, გოგა ხატიაშვილი, იურისტი, გვანცა საკანელაშვილი, საიას ადამიანის უფლებათა პროგრამის ანალიტიკოსი და ეკა სანებლიძე, ორგანიზაცია ბავშვთა კეთილდღეობის ლიგის დამფუძნებელი. ასევე ჩვენ გვექნება პირდაპირ ჩართვა სტუდიიდან ბავშვთა ფსიქოლოგი თინათინ ქართველიშვილი შემოგვიერთდება. მოგესალმებით, მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე მინდა ვისაუბროთ, აღვნიშნე უკვე, რომ არა ფაქტებზე, არამედ უშუალოდ პრობლემის პრევენციაზე და მოგვარების გზებზე. მოდით გოგა, თქვენგან დავიწყოთ. თქვენ იურისტი ბრძანდებით და რომ შევაფასოთ იურიდიული კუთხით ჯერ რას ნიშნავს ბავშვზე ძალადობა და რამდენად ადეკვატურია კანონის ის მიდგომა და ის ზომა, რომელიც არის დღეს გათვალისწინებული. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მძიმე თემაა ნამდვილად, განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ჩვენ ბოლო პერიოდში რამდენიმე ესეთი მძიმე შემთხვევის შესახებ გავიგეთ და თქო, ჩვენი კანონმდებლობა ითვალისწინებს ბავშვის მიმართ ძალადობის, მათ შორის ბავშვის სექსუალური ძალადობის სხვადასხვა ფორმებს. ხომ ეს შეიძლება იყოს გაუპატიურება, სექსუალური ხასიათის სხვაგვარი ქმედება, გარყვნილი ქმედება, ამიტომ სხვა სპეციფიკა აქვს ხოლმე ბავშვის მიმართ განხორციელებულ სექსუალურ ძალადობას და უფრო მეტად ხარვეზები არსებობს ამ კანონის აღსრულებაში. და რას გულისხმობ? როდესაც საუბარი გვაქვს ჩვენ ბავშვის მიმართ ძალადობაზე, განსაკუთრებით სექსუალურ ძალადობაზე, ეს არის ძალიან კომპლექსური საკითხი. ამიტომ ამას უნდა შევხედოთ სხვადასხვა განზომილებაში. პირველი განზომილება ეს არის, რომ სერიოზული პრობლემა არის ამ დანაშაულების პრევენცია და დროულად გამოვლენა. და როდესაც საუბრობთ ჩვენ დროულად გამოვლენაზე, მათ შორის ეს ბოლო შემთხვევაც მიუთითებს იმაზე, რომ ხშირად ბავშვის მიმართ სექსუალურ ძალადობას აქვს ხოლმე განგრძობითი ხასიათი. და როდესაც მიდის სამართალდამცავ ორგანოებამდე ეს ფაქტი, როგორც წესი, ეს არ არის ხოლმე პირველი შემთხვევა და ამას წინ უძღვის ხოლმე ხანგრძლივი ძალადობრივი ისტორია. და ერთ-ერთი მიზეზი ამისი რა არის? მიზეზი არის ის, რომ ბავშვებმა არ იციან სექსუალური ძალადობის ამოცნობა. ზოგჯერ არ იციან, ვის უნდა მიმართონ ესე დროს დასახმარებლად, რაც ბუნებრივია გამოვლენის პრობლემას ქმნის. და ეს გამოვლენის პრობლემა კიდევ უფრო მძაფრად დავინახეთ ჩვენ პანდემიის გავრცელების პერიოდში. ხო, კიდევ უფრო შეზღუდული გახდა ამ დანაშაულების გამოვლენა. და მეორე ასპექტი გამოვლენის, ხო, ბავშვები ხშირად არ საუბრობენ დანაშაულის ჩადენისთანავე ამ ძალადობაზე და მიზეზები არის ძალიან ბევრი, მათ შორის ინფორმაციის ნაკლებობა და აქ უკვე შესაბამის სპეციალისტებს აქვთ ვალდებულება, რომ პროაქტიულად შეძლონ ბავშვის მიმართ ძალადობის იდენტიფიცირება და ჩვენ ქვეყანაში გვაქვს რეფერირების სისტემა. ეს რას გულისხმობს, რომ სახელმწიფო უწყებები, მათ შორის საგანმანათლებლო დაწესებულებები, სკოლა, მასწავლებელი არის ვალდებული, რომ კი არ დაელოდოს ბავშვი, როდის დაიწყებს სავარაუდო ძალადობაზე საუბარს, არამედ თავად მოახდინოს ამის იდენტიფიცირება და კანონმდებლობა განსაზღვრავს ინდიკატორებს. აი, მაგალითად, ბავშვზე სავარაუდო ძალადობაზე შეიძლება მიუთითებდეს ბავშვის საეჭვო ქცევა. თუ ის არის მაგალითად აგზნებული, თუ რადიკალურად შეეცვალა ხასიათი, თუ ის არის შიშის ქვეშ, თუ არის დათრგუნული და აი
ესეთ დროს უნდა შეამჩნიოს პროფესიონალმა, რომ შეიძლება ბავშვს დახმარება სჭირდება, ბავშვის მდგომარეობა უნდა შეაფასოს და საფუძვლიანი ეჭვის შემთხვევაში უკვე უნდა გადაამისამართოს შემთხვევა პოლიციასა და სააგენტოში, ხო, სოციალურ მუშაკთან და აი ამ კუთხით გვაქვს სერიოზული გამოწვევა, ხო? მათ შორის კვალიფიკაციის ნაწილში, იმიტომ რომ ზოგიერთმა პროფესიონალმა არ იცის, როგორ უნდა ამოიცნოს ბავშვის მიმართ ძალადობა და პრობლემა არის, როგორც ვისაუბრეთ, პრევენცია. და როდესაც ჩვენ საუბრობთ პრევენციის მნიშვნელობაზე, აქ რომელიმე ერთი სახელმწიფო უწყება ვერ იქნება პასუხისმგებელი. ამას ჭირდება კოორდინირებული მუშაობა, ყველა სახელმწიფო უწყების ჩართულობა და ჩვენ ვხედავთ, რომ კოორდინირებული მუშაობაც არის საკმაოდ დეფიციტური. ქალბატონო ეკა, ორგანიზაცია ბავშვთა კეთილდღეობის ლიგის დამფუძნებელი ხართ თქვენ. რა პრობლემებს ხედავთ, როდესაც საუბრობთ ბავშვთა უფლებრივ მდგომარეობაზე თუნდაც ამ ქვეყანაში და მათ დაცულობაზე. რას გამოყოფდით, რომელ პრობლემას, რომელსაც შემდეგ მივყავართ თუნდაც იმავე ძალადობის ფაქტებზე? თქვენი პოზიცია მითხარით. ძალიან რთული თემაა მართლაც. ძალადობის ახსნა მხოლოდ ერთი ფაქტორით შეუძლებელია. არ ვიქნებით სწორე, ჩვენ თუ დავიწყებთ საუბარს, რომ ძალადობა მხოლოდ ამ ერთი კონკრეტული საკითხის გამო ხდება. ანუ ეს არის მიზეზი ფაქტორთა ერთობლიობის. ეს არის სოციალური, ეკონომიკური, კულტურული, ინდივიდუალური. როდესაც ბავშვის მიმართ ხდება ძალადობა, ბავშვი, რომლის ტვინიც არის განვითარების ეტაპში მის ტვინზე ხდება ძალიან სერიოზული გავლენა და ეს იწვევს მისი ჯანმრთელობის, განვითარების მდგომარეობის ძალიან სერიოზულ ზიანს აყენებს და ეს ზიანი მას თუ არ იქნება დროული ჩარევა, გაყვება რა თქმა უნდა მოზრდილობის ასაკშიც. მოზრდილობის ასაკში ეს იწვევს შეუქცევად პრობლემებს. როგორიც არის ფსიქიკური არამდგრადობა, როგორიც არის გადახრები ნორმალური მდგომარეობიდან და შემდგომში უკვე მოზრდილობის ასაკში ბავშვი, რომელიც თავის დროზე იყო ძალადობის მსხვერპლი ბავშვობაში, შეიძლება მოგვევლინოს მოძალადეთ. სწორედ ეს არის ერთი პრობლემა და ერთი საკითხი, რომ ჩვენთან არ არის თავის ადგილას ბოდიშს გიხდით, ახლა ამ წუთებში როგორც მატყობინებენ 13 ადამიანს მიუსაჯეს პატიმრობა პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევის ბრალდებით. მაპატიეთ სხვა თემა, მაგრამ ახალი ამბავი დაუცხრებლად უნდა შევიყვანოთ პირდაპირ ეთერში. გზა არის გადაკეტილი, ნატო გოგელია შემოგვიერთება ახლა პირდაპირ ეთერში და ბოლო დეტალებს შევიტყობთ მისგან. ის ემზადება პირდაპირ ეთერში ჩასართველად, ახლობლებმა გადაკეტეს გზა და ჩვენ უფრო მეტი დეტალის გარკვევა შეგვეძლება რამდენიმე წუთში. ოზურგეთში ხდება ეს ამბავი. ეს არის კადრები პირდაპირ ეთერის რეჟიმში ადევნებთ თქვენ თვალს. თუ არის საშუალება ჩავრთოთ ნატო გოგელია თუ არა და განვაგრძობ დისკუსია და ამის შემდეგ შემოგვიერთეს ის პირდაპირ ეთერში. ახერხებს ნატო გესმის ჩემი ხმა? გესმის, კი. ნატო მოგვიყევი რა ხდება? მოგვიყევი რა ხდება? კი. ამ წუთებში თორნიკა გადაკეტილია ურეკის ცენტრალური მაგისტრალი. თქვენ აქ მე ვთხოვ ოპერატორს კადრში გაჩვენოთ. ეს ის ადამიანები არიან, რომელთა ახლობლების შვილები დააკავეს პოლიციაზე თავდასხმის ბრალდებით, მათ პოლიციაში შეჭრას ედება ბრალად. სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა სასამართლო პროცესი, რომლით სადაც შეუფარდეს წინასწარი პატიმრობა ამ ადამიანებს და ამის შემდეგ მიიღეს ოჯახის წევრებმა გადაწყვეტილება, რომ გადაეკეტათ ცენტრალური მაგისტრალი, რომ ეს ხდება ზუსტად იმ პოლიციის შენობასთან, სადაც ინციდენტი მოხდა. თქვენ ხედავთ ახლა პირდაპირ ეთერში ამ კადრებს ვეცდებით უფრო მეტი დეტალი პირდაპირ ეთერში ვართ. რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება? რატომ გადაეკეტათ? იმიტომ რომ სასამართლოს მიერ გამოტანილ განაჩენს არ ვეთანხმებით. მოკლედ გეტყვიშვილი. მეც ვერაფერს ვერ გეტყვი. აი ჩვენ ხედავთ აქ პოლიციასთან სტუმარი ყავს ძალიან მოზდის ადამიანებს. აღსანიშნავია თორნიკე, რომ დღეს მთელი დღის განმავლობაში ეს ადამიანები ამბობდნენ, რომ მათ პოლიციამ ვერ წარმოადგინა შესაბამისი მტკიცებულებები და სასამართლოს გადაწყვეტილება იყო არასწორი. პირდაპირ ეთერში ვართ, რომ გვითხრათ. ჩუდავდება არა უსამართლო ახალგაზრდებს იჭერენ ისე, რომ არა აქვს ფაქტიურად, აი მიზეზი არ გვაქვს. გადარჩენის გულისთვის ეს ახალგაზრდები როგორ უნდა შეიძლებოდეს ასე? რეალურად არაა ფაქტიური.
ხო, დაძაბული ვითარებაა ცენტრალურ მაგისტრალზე, როგორც გითხარით, ეს არის ურეკის ცენტრალური მაგისტრალი, მე ვთქვა ოპერატორს თქვენ გაჩვენოთ აქ უკვე ავტოკოლონებიც არის, იქიდან გამომდინარე, რომ ადგილობრივები არ აძლევენ ავტომანქანებს გადაადგილების საშუალებას და მათ პოლიციას თხოვს, რომ გაათავისუფლონ ტერიტორია, თუმცა ჯაჭვი აქვთ გაკეთებული, აი ახალგაზრდები ისინი მიდიან სხვა ტერიტორიაზე, ჩვენ ბუნებრივია მივყვებით და ვცდილობთ უფრო მეტის დადგენას. რომ გითხრათ, აი ძალიან თქო რა, ეხა არა, ერთი წამით ეხა არა. პირდაპირ ეთერში ვართ, რომ ერთი წამით ეხა არა. უმრავლესობას არ სურს დღეს მედიასთან საუბარი, თუმცა კარგი ნატო, მადლობა. მადლობა ჩვენ გამოშვების მსვლელობისას შევეცდებით რომ დაგიბრუნდეთ პირდაპირ ეთერში. ნატო გოგელია იყო ჩართვა გურიიდან. ჩვენ განვაგრძობთ სტუმრებთან კომუნიკაციას ძალიან დიდი ბოდიშით, მაგრამ ახალი ამბავი რომელიც აუცილებლად უნდა მიგვეცა პირდაპირ ეთერში. ქალბატონო ეკა, თქვენი საუბრობთ დიახ, ანუ პირველი პრობლემა, რაზედაც ვისაუბრე, ეს არის, რომ პრობლემაა ჩვენთან სარეაბილიტაციო სერვისების არსებობა. ბავშვებმა, რომლებმაც გაიარეს ეს ჯოჯოხეთი, ანუ იყვნენ პრობლემა ამ სექსუალური ძალადობის მსხვერპლი, სახელმწიფო ფაქტიურად ვერ თავაზობს სარეაბილიტაციო. მანამდე რა მიდგომა აქვს სახელმწიფოს? თქვენ იდენტიფიკაციაზე საუბრობთ ალბათ. ანუ პირველი მნიშვნელოვანი, ანუ ამ კუთხით ჩვენ უნდა ვისაუბროთ იდენტიფიკაციასა და პრევენციაზე. პირველი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ დროულად მოხდეს იდენტიფიკაცია. ამისთვის საჭიროა კონდეთ მიწოდებული ინფორმაცია იმ ადამიანებს, რომლებიც პირდაპირ ირიბ შეხებაში არიან ბავშვებთან. არიან ეს აღზრდელები საბავშვო ბაღში, მასწავლებლები სკოლაში. ანუ ეს არის ინფორმაციის ნაკლებობა. ეს ერთი. მეორე, საზოგადოებაში ჯერ კიდევ ტაბუდადებულ თემად ითვლება ბავშვთა მიმართ სექსუალური ძალადობა და ზოგადად ყველა ვერიდებით შეიძლება სამეზობლოში იცოდენ, მაგრამ მალავენ ხმას არ იღებენ, იმიტომ რომ საზოგადოებაში განწყობაა ისეთი, რომ არ შეიძლება ამაზე საუბარი, ესეც განათლების ძალიან დიდი პრობლემაა. და ყველაზე მთავარი, რაც არ უნდა ჩვენ ადრეულ იდენტიფიკაციაზე ვისაუბროთ და პირობითად ავაწყოთ ეს საკითხი, თუ პრევენციული მიდგომა არ იქნება, ანუ მუდმივად გვექნება დევნა, რომ აი დროზე გამოვიცნო მომხდარი, თქვათ, ძალადობის შედეგები, ამოვიცნო ბავშვი, მივიყვანო სარეაბილიტაციოდ, მაგრამ რა უნდა გავაკეთო იმისთვის, რომ ეს არ მოხდეს. ხო, აქ ძალიან მნიშვნელოვანია უკვე განათლებაზე საუბარი და მე აუცილებლად მინდა ვთქვა, რომ საქართველოს, რომელიც არის ლანსაროტეს კონვენციის, ანუ ბავშვთა სექსუალური ძალადობის წინააღმდეგ არსებული ევროპის საბჭოს კონვენციის ხელმომწერი ქვეყანა აქვს ვალდებულება და მთავარი თეზისი ამ კონვენციის არის ის, რომ ჩვენ ქვეყანაში უნდა ავამუშაოთ რაც შეიძლება მეტი პრევენციული სერვისი, ანუ უნდა გადავამზადოთ გადამზადება და განათლება. სამწუხაროდ პრობლემა არის ამაში თანხის დახარჯვა. მთავრობას არ უნდა, ანუ ძირითადად უპირატესობას აძლევენ ისეთ პროგრამებს, დღეს რო ფულს მივცემ და ხვალ შედეგს ვიღებ. ეს არის ისეთი პროგრამები, რომელიც გრძელვადიანად პერსპექტივაში მაძლევს შედეგს, სამწუხაროდ ყოველთვის პრობლემაა და ყოველთვის ვითხოვთ ჩვენ არასამთავრობო სექტორი და გვაქვს ხოლმე კომუნიკაცია, თუმცა ძალიან რთულია აი ამ საკითხზე მათი წამოყოლია. ანა პრევენცია და განათლება, რასაც ვაწყდებით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა. თქვენ რას გამოყოფდით, რას ხედავთ კიდევ ამ კომპლექსური თემაა, ძალიან ბევრ სეგმენტზე შეიძლება საუბარი. თქვენ რა ნაწილში მიიჩნევთ, რომ დაეხმარება თუნდაც სახელმწიფოს პრევენციის კუთხით? ან ახლა რაზე შეიძლება საერთოდ ვედაოთ სახელმწიფოს? რა არ მოგწონს მათი მიდგომა აი ამ ამბავთან დაკავშირებით თუნდაც? ხო, ანუ მთავარი პრობლემა, რაც ვისაუბრეთ, არის ერთი. ეს არის სახელმწიფო, რომელსაც არც ერთ ეტაპზე არასდროს არ შეუქმნია ბავშვთა დაცვის გამართული სისტემა. ამიტომ ყველა ის პრობლემა, რაზეც საუბრობთ, გამოვლენა, პრევენცია, ეფექტური რეაგირება, სარეაბილიტაციო პროგრამები მივდივართ ერთთან სახელმწიფოსთან, რომლისთვისაც ბავშვების დაცვა პოპულარული არასოდეს არ ყოფილა და ამიტომაც ტრაგედიებიდან ტრაგედიებამდე ვცხოვრობთ. გაგახსენებთ რამდენიმე თვის წინ ნინი ცეცხლაძის საქმეს, სადაც ყველანი აღშფოთებული ვიყავით, ძალიან მძიმე შემთხვევა იყო, მაგრამ
ამ ტრაგედიიდან დღემდე რა გააკეთა სახელმწიფო იმისთვის რომ ბავშვები უკეთეს მდგომარეობაში ყოფილიყვნენ ჩვენ ეს არ ვიცით იმიტომ რომ რეალურად სახელმწიფოს არაფერი გაუკეთებია და ახლა ესეთ ტრაგედიას ვისმენთ რომელიც არ არის ერთი შემთხვევა და ძალიან ბევრია ასეთი შემთხვევა და ხვალად ზუსტად იგივე მოხდება იმიტომ რომ ისევ არაფერს გააკეთებს სახელმწიფო თავარი პრობლემა არის ის რომ სახელმწიფოს არ აქვს კეთილი ნება იმიტომ რომ ბავშვების უფლებების დაცვა პოლიტიკურ ქულებს არ წერს ბავშვები არ არიან ამომრჩევლები და შესაბამისად მათ დაიცავს თუ არ დაიცავს პოლიტიკურ ძალაუფლების შენარჩუნებაზე გავლენას არ ახდენს. ეს არის მთავარი პრობლემა და სანამ სახელმწიფო არ დაიწყებს პრობლემის აღიარებას და დღეს არც ერთი უწყება პრობლემის არსებობას არ აღიარებს, მანამდე ვივლით აი ამ მოჯადოებულ წრეზე და ვისაუბრებთ ისევ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და ისევ არიდებს სახელმწიფო ამ პრობლემებზე საუბარს თავს. ამიტომ ყველა ეს შეკითხვა, კრიტიკული შეკითხვა უნდა დაუსვათ სახელმწიფო უწყებებს, რაც აკეთებენ ისინი ბავშვების უკეთ დასაცავად. მათ კომუნიკაცია დიდად არ აინტერესებთ ჩვენთან. გვანცა თქვენ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას წარმოადგენთ. თქვენ რა პრეტენზია გაქვთ, ასე რომ გითხოთ, სახელმწიფოს მიმართ? ბევრი კომპონენტისგან შემდგარი პრობლემაა, ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ. აი, რას გამოყოფდით და ეტყოდით, რომ აი პირველ რიგში ეს დაიწყეთ, ეს გააკეთეთ, ეს გამოასწორეთ? მადლობა კითხვისთვის. ისევე როგორც ზოგადად არასამთავრობო სექტორს, აი ასაც პრეტენზიები სახელმწიფოს მიმართ აქვს იმგვარი, რომ როგორც პრევენცია, ასევე გამოვლენა, ასევე მომხდარ ფაქტებზე რეაგირება არ არის სათანადო სახელმწიფო უწყებების მხრიდან. აქ ბევრი საუბრის უკვე პრევენციაზე, გამოვლენაზე და ამაზე აღარ შევჩერდები, ყურადღებას გავამახვილებ უშუალოდ იმ დაწესებულებების მოწყობაზე, სადაც იკითხებიან მაგალითად ეს ბავშვები, როდესაც ისინი მიმართავენ სამართალდამცავ უწყებებს სავარაუდოდ ჩადენილი დანაშაულის ფაქტთან დაკავშირებით. დღესდღეობით ეს არის პოლიციის შენობები. დღესდღეობით ჩვენი პოლიცია ინფრასტრუქტურული კუთხით არ არის იმგვარად აღჭურვილი, რომ სექსუალური დანაშაულის მსხვერპლებს მით უმეტეს არასრულწლოვნებს შეეძლოთ ღიად ყოველგვარი რაღაცა წნეხის, სტიგმატიზაციის გარეშე საუბარი იმაზე თუ რა შეემთხვათ მათ. ასევე მნიშვნელოვანია ზოგადად მიდგომები, მტკიცებულებათა მოპოვების მაღალი სტანდარტი, როდესაც სექსუალური დანაშაულებს ეხება საქმე, ჩვენი მოსაზრებით ყველა მეთოდი, საგამოძიებო მეთოდის გამოყენება ცოტა არ იყოს და უქმნის უხერხულობას მსხვერპლებს. იგივე მაგალითად საგამოძიებო ექსპერიმენტში მონაწილეობის მიღება რომელიც არათუ უხერხულობას მოძველებული მიდგომებია, რა თქმა უნდა. აი ესეთი მიდგომები ხელახალ ვიქტიმიზაციას ახდენს მსხვერპლის. შესაბამისად, ჩვენი მოთხოვნა პირველ რიგში, რა თქმა უნდა, არის, რომ სახელმწიფომ უნდა იზრუნოს პრევენციაზე, თუმცა ვინაიდან წლების განმავლობაში ამ პრევენციული კუთხით ვერაფერს ვერ აკეთებს სახელმწიფო, რაც შეუძლია, ის მაინც უნდა გააკეთოს, რომ აღჭურვოს სათანადოდ ის უწყებები, სადაც იკითხებიან სექსუალური ძალადობის მსხვერპლები და მათივე თანამშრომლებს მისცენ იმ დონის ესე ვთქვათ ცნობიერება, თუნდაც გამოკითხვის და დაკითხვის მეთოდიკასთან დაკავშირებით, რომ არ მოხდეს მსხვერპლის ხელახალი ვიქტიმიზაცია, ასევე დავამატებ კიდევ უშუალოდ სასამართლო პროცესის მიმდინარეობისას. ან კიდევ ერთხელ აღნიშნავ ის მიდგომები, რომელიცაც სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი ითვალისწინებს სექსუალურ დანაშაულებთან დაკავშირებით საკმაოდ მოძველებულია. იგივე ის, რომ მაგალითად დაზარალებულ შეიძლება დაუსვას დაზარალებული პირველ რიგში შეხვდეს პირისპირ სხდომაზე, მოძალადეს, და წარმოუდგენელია რა ამხელა სტრესს შეიძლება განიცდიდეს. უშუალოდ უკვე სასამართლო პროცესზე დაზარალებული, ასევე ბრალდების მხარეს მას შეუძლია, ესე ვთქვათ, ბრალდებულის მხარეს, სწორედ რომ ვთქვათ, მას დაუსვას კითხვები, ხომ? და ეს კითხვები არაფრით არ არის შემოსაზღვრული, ან სრული თავისუფლება აქვს ბრალდებულის ადვოკატს დასვას კითხვები, რა თქმა უნდა, თუ წინააღმდეგობაში არ მოდის საპროცესო კანონმდებლობასთან. შესაბამისად, პოლიციაში, შემდგომ უკვე სასამართლოში არ არის ის მექანიზმები სახელმწიფოს მიერ შემუშავებული, რომლებიც აი უკვე მისულ, ხო, აი რამხელა ესე ვთქვათ, მხნეობა უნდა იმას, რომ მსგავს ჩვენ საზოგადოებაში მსგავს დანაშაულზე მიმართონ სამართალდამცავ უწყებებს და მას შემდეგ რაც მიმართავენ, ისინი შეიძლება უფრო მეტი სტრესის ქვეშ აღმოჩნდნენ, ვიდრე იყვნენ გაცხადებამდე ამ დანაშაულს. მოდით ახლა ფსიქოლოგს მოусმინოთ. თინათინ ქართველიშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, გალბატონო თინათინ, თუ გესმით ჩემი ხმა.
მოგესალმებით. მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ ვსაუბრობთ ძალადობაზე და აღქმა იმის თუ რას ნიშნავს ბავშვზე ძალადობა და მასზე რა გავლენას ახდენს ხშირ შემთხვევაში ძალიან რთული წარმოსადგენია. თქვენ ბავშვთა ფსიქოლოგი ბრძანდებით. აღვიხსენით, როდესაც ბავშვზე ძალადობენ სექსუალურად, რა გავლენას ახდენს ის მის ცხოვრებაზე და როგორ შეიძლება განვითარდეს ზოგადად მისი შემდგომი ცხოვრება. ერთ-ერთი ფუნდამენტური უფლება ბავშვს არის უსაფრთხო გარემო, რაც თქვენც ბრძანეთ, ეს უნდა იყოს როგორც ფიზიკური, ისე ფსიქოემოციური. აი ეს შემთხვევა, რასაც თქვენ განიხილავთ, ამ შემთხვევაში ბავშვის როგორც ან ფიზიკური უსაფრთხოება იყო დარღვეული, ისე ფსიქოემოციური. არსებობს გარკვეული ტრავმები, რომელთა გადამუშავებაც დროის ხანგრძლივ მონაკვეთზე მიმდინარეობს ხოლმე და თუ ამ ტრავმის გადამუშავება და წარსულში დატოვება არ მოხდა, თავისთავად მოახდენს გავლენას მის მომავალზე. შესაძლოა ძალადობის მსხვერპლი თავად გახდეს მოძალადე, ან ძალიან გაუჭირდეს შემდგომ უკვე ადაპტირება, ახალი სანაცნობო სამეგობრო წრის შეძენა, სწავლა. ქონიათ კომუნიკაცია ან кейსი ესეთი არ მიყვარს ამ სიტყვის გამოყენება. თუ ქონიათ შემთხვევა, როდესაც ძალადობის მსხვერპლ ბავშვთან ქონიათ კომუნიკაცია და მისგან მიიღეთ ამ შემთხვევაში თვითონ იდენტიფიცირებაც აი სპეციალისტების როგორც ანუ სკოლაში შეიძლება მოხდეს, ანუ ხშირია ძალადობის შემდგომ ბავშვს უკვე იცდება გუნება განწყობილება, იწევს ქვემოთ აკადემიური მოსწრება, უფრო მეტად ჩაკეტილია, ნაკლებად ამყარებს სხვებთან კონტაქტს. აი ამ შემთხვევაში უკვე სასურველია, რომ პედაგოგის მხრიდან თუ ეს სკოლაში მოხდა, რა თქმა უნდა, რეაგირება მოყვეს, ანუ ფსიქოლოგის ჩართვა, შემდეგ სოციმუშაკის ჩართვა. აი მასეთ შემთხვევებში, როდესაც ბავშვებთან მუშაობთ ხოლმე სპეციალისტები, საკმაოდ დიდი დრო გჭირდება, რომ მოვიპოვოთ ნდობა, რომ მიხვდნენ, რომ მათ აქვთ იმის ფუფუნება, რომ გვენდონ, ჩვენ მათ ზიანს არ მივაყენებთ და რასაც მოგვიყვებიან, ამაში მათ არ დავადანაშაულებთ. იმიტომ რომ ხშირად ბავშვები არ საუბრობენ იმ როგორც ფიზიკურ, სექსუალურ, ფსიქოლოგიურ ტრავმებზე, რადგან ეშინიათ, რომ მათ თავად დაადანაშაულებენ. ანუ ეტყვიან, რომ ეს მათი ბრალი შეიძლება რომ ყოფილიყო, ან მათ გამოეწვიათ. ან ისინი მოიქცნენ ცუდად და სხვები არ არიან დამნაშავეები. აქ აი კიდევ ერთი საკითხი მოდის წინ, რომ აი მშობლებს, ანუ ბავშვს უნდა ჰქონდეს იმისი ფუფუნება, იმისი საშუალება, აუცილებელია რომ ჰქონდეს, რომ უფროსები, რომლებიც მის აღზრდაში პირდაპირ არიან ჩართულები, როგორც მშობლები, ისე მაგალითად ან ძიძა, ან აღმზრდელი, ან ვისთანაც უწევს ბავშვს გაზრდა, უნდა ჰქონდეს ესეთი გარემო, სადაც არ გაუჭირდება, არ შეეშინდება მისი ემოციების, მისი განცდების, მისი პრობლემების გაზიარება. აი სწორედ ამაზე საუბრობენ ჩვენი სტუმრები, რომ სახელმწიფოს მხრიდან, თუნდაც იგივე სამართალდამცველების მხრიდან, შემდეგ უკვე სასამართლოშიც არ არის ის გარემო, სადაც ბავშვი დაცულად იგრძნობს თავს და შესაძლოა მას პირდაპირ კომუნიკაციაც ჰქონდეს მოძალადესთან. აი სექსუალური განათლების საჭიროება კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რამდენად საჭიროა, იმიტომ რომ ბავშვი უნდა იღებდეს საჭირო ცოდნას ფსიქოემოციური სექსუალური განვითარების კვალდაკვალ. რაც გულისხმობს, აი ანუ ასაკისთვის შესაბამისი განათლება უნდა ჰქონდეს. აი თუნდაც ის, რომ სანამ თავად შეძლებს ჰიგიენის ნორმების დაცვას, მისი ინტიმური ადგილების ნახვა ან მათთან შეხება არავის არ შეუძლია გარდა მშობლისა და ისევ მის აღზრდაში უშუალოდ ჩართული პირისა. როდესაც ბავშვს აი ეს ცოდნა არ აქვს, შეიძლება ვერც მიხვდეს, რომ მასზე ძალადობენ, ანუ არ შეიძლება ეს რომ მოხდეს, არ შეიძლება რომ ვინმე ზედმეტად შეეხოს, ვინმე გახადოს. ანუ ხშირად ვერც ხვდებიან ბავშვები, რომ სექსუალური ან ფიზიკური ძალადობის მსხვერპლნი არიან. თქვენ რა რეკომენდაცია გექნებოდათ თუნდაც აი მშობლების მიმართ, როგორ უნდა მიხვდნენ ისინი, რომ შესაძლოა მათი ბავშვი განიცდის ფსიქოლოგიურ ან სექსუალურ ზეწოლას? ერთი თქვით, რომ მისი გუნება განწყობა შეიძლება შეიცვალოს. კომუნიკაციის მეთოდზე რას ეტყოდით მშობლებს? აუცილებელია რომ ეცადონ მეგობრული ურთიერთობის დამყარებას, იმიტომ რომ რაც უფრო უსაფრთხოდ გრძნობენ ბავშვები მშობლებთან თავს, ან სახლი და მშობლები უნდა იყოს ის უსაფრთხო გარემო, სადაც მიგიღებენ ისეც როგორიც ხარ, არ უნდა გეშინოდეს აი ამის გამოთქმის. ეს მეგობრული დამოკიდებულება და თუ შეამჩნიეს, რომ ბავშვს გუნება განწყობილება დაუქვეითდა, უფრო მეტად დეპრესიული ან თავის თავში ჩაკეტილი გახდა, იმ შემთხვევაში თუ სკოლაში დადის ეს აკადემიური მოსწრება როგორიც ჰქონდა შეიცვალა და ძირითადად უფრო ქვემოთ იწევს ხოლმე, უფრო მოწყენილია, შეიძლება ანუ კვების საკითხიც, ანუ გარკვეული კვებითი სირთულეები წამოვიდეს, ასევე შესაძლებელია ზედმეტად ემოციური გახდეს,
ასევე შესაძლებელია რომ კონფლიქტები წარმოქმნას, ანუ ადვილად გაღიზიანდეს, ადვილად ეჩხუბოს სხვებს, ან შესაძლოა ის რა ტიპის ძალადობის მსხვერპლის თავად გახდა, შემდეგ მან სხვებთან თამაშის სახით გაიმეოროს. იმიტომ რომ ვერც მიხვდეს ანუ ეს პროცესი რას გულისხმობს, ხო? შეიძლება ეს მოხდეს თოჯინასთან, თანატოლთან, ბაღის ან სკოლის სივრცეში. ამიტომ საჭიროა რომ ბავშვის აი ეს განვითარება ზოგადად აი ყოფას მეტი ყურადღებია. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენი დაგემშვიდობებით. თინათინ ქართველიშვილი ბავშვთა ფსიქოლოგი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში და ისევ დავბრუნდეთ ახლა ჩვენთან სტუდიაში. მშობლები. მოდით დავიწყოთ, გავიაროთ ახლა მშობელი, სკოლა და შემდეგ უკვე განვითარების სხვა ეტაპები. მშობლის როლი და პრობლემები, რომელსაც ხშირად ამ სოციუმში ვაწყდებით თუნდაც ოჯახის კონტექსტში. რა თქმა უნდა, საზოგადოების თითოეულ წევრს, მათ შორის ოჯახის წევრს მნიშვნელოვანი როლი აქვს პირველ რიგში ნაწილში, რომ მათ შექმნან ბავშვისთვის მხარდამჭერი გარემო. და დღეისთვისაც არის ეს პრობლემა, მაგრამ აი მახსოვს, რომ წლების წინ კიდევ უფრო სერიოზულ პრობლემად იდგა, როდესაც ბავშვები მშობლებს უყვებოდნენ, რომ ის იყო ძალადობის მსხვერპლი, მისი მეზობლის მხრიდან ან სხვა ნაცნობი მამაკაცის მხრიდან და მშობლები ბავშვებს არ უჯერებდნენ და ეგონათ, რომ ბავშვი იტყუებოდა. და რიგ შემთხვევებში დღესაც ესე დამოკიდებულება აქვთ ხოლმე მშობლებს, მაგრამ თანდათანობით თითქოს შეიცვალა ეს დამოკიდებულება, იმიტომ რომ ზოგიერთ შემთხვევაში როგორც კი მშობელი იგებს ხოლმე, რომ შეიძლება ბავშვი იყოს ძალადობის მსხვერპლი, მიმართავს პოლიციას და ასეც უნდა მოიქცეს, ხო? და საზოგადოებას, ოჯახსაც აქვს მთავარი როლი, რომ თავისი უნდობლობით ბავშვს არ უნდა შეუქმნან დაბრკოლება. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ბავშვს დავუჯეროთ იმისაც, რომ ჩვენ გადავიდეთ შემდგომ ეტაპზე და გავარკვიოთ ხო შესაბამისი პროცედურების გამოყენებით, რა დახმარება სჭირდება ბავშვს. ბუნებრივია კიდევ უფრო მეტი პასუხისმგებლობა ეკისრებათ პროფესიონალებს. და მე ვახსენე ხო რეფერირების სისტემა, რომელიც ქვეყანაში მოქმედებს და ეს რეფერირების სისტემა მარტივად რო ვთქვათ, 5 ელემენტისგან შედგება, 5 საფეხურისგან. და ძალიან ბევრ სახელმწიფო უწყებას, შინაგან საქმეთა სამინისტროდან დაწყებული, ადგილობრივი თვითმმართველობით დამთავრებული, მოუწოდებს, რომ იზრუნონ ბავშვის მიმართ ძალადობის გამოვლენაზე, ბავშვის მდგომარეობის შეფასებაზე, გადამისამართებაზე, რომ სოციალურ მუშაკს და პოლიციას შეატყობინონ, რომ ბავშვის მიმართ სავარაუდო ძალადობასთან გვაქვს საქმე და ზოგჯერ საზოგადოების ნაწილს გონია, რომ იმისათვის, რომ პოლიციას მიმართონ დასახმარებლად, თითქოს მყარი მტკიცებულებები უნდა ქონდეს ხელთ, რომ დარწმუნდეს ბავშვის სანდობაში. ეს არ არის აუცილებელი, იმიტომ რომ მტკიცებულებები საგამოძიებო ორგანომ უნდა მოიპოვოს და მინიმალური რა თქმა უნდა, ამას ამბობს კანონმდებლობა, ეს ხომ არ არის ჩვენი მოგონილი და კანონმდებლობა იმასაც ამბობს, რა ინდიკატორების მეშვეობით უნდა მოვახდინოთ იდენტიფიცირება, რომ სავარაუდო ძალადობასთან გვაქვს საქმე. და აი ამ სისტემით უნდა მოქმედებდეს ბუნებრივია და აი ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს გავაჟღერებ, ნომერ პირველი დაცვის წესი, რა არის ბავშვების. რა არის პრევენციის და დროული გამოვლენის უზრუნველყოფის. ეს არის განათლება, ეს არის ინფორმაციის მიცემა, ეს არის ყველაზე აპრობირებული ოქროს წესი, რომ ინფორმაცია მივცეთ ბავშვებს, არა მარტო იმის თაობაზე, როგორ უნდა ამოიცნოს სავარაუდო ძალადობა, არამედ ვისთან უნდა დარეკონ ასეთ დროს და ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ საზოგადოებას. ხალბატონო ეკა, როდესაც ვსაუბრობთ სექსუალურ განათლებაზე, მუდმივად საზოგადოების ერთი ნაწილი საკმაოდ აგრესიულად პასუხობს ამ ინიციატივას და მათ ამას მიიჩნევენ ბავშვების გარყვნად და არასწორი აღქმა ხშირ შემთხვევაში, როდესაც ვსაუბრობთ სექსუალურ განათლებაზე. რამე ნაბიჯები გადადგმულია საერთოდ ამ მიმართულებით თქვენ რასაც ხედავთ. რამე შეიცვალა ბოლო წლების განმავლობაში აი ამ სექსუალური განათლების მიმართულებით? ოდნავ მაინც წინ წავედით? მე მგონი აქ წინსვლა არ შეიმჩნევა. ის ჯგუფი გეთანხმებით აბსოლუტურად, რომ არსებობენ ამ მიმართულების კრიტიკოსები და მე ვფიქრობ, რომ მათ თვითონ არ აქვთ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ. აქ საუბარია იმაზე, რომ ბავშვმა უნდა იცოდეს ის, რაზედაც ქალბატონი თინათინი საუბრობდა. ანუ ის, რომ მას სხვა არ უნდა შეეხოს, უნდა იცოდეს თავდაცვის მეთოდები, უნდა იცოდეს ის, რომ რა დროს
უთხრას მშობელს, მშობელთან ნდობაში ყოფნა ძალიან მნიშვნელოვანია. ასე რომ განათლებას და სექსუალურ განათლებას ალტერნატივა ნამდვილად არ აქვს როგორც ბავშვებისთვის, ასევე იმ პროფესიონალებისთვის, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომლებიც მუშაობენ ბავშვებთან. ჩვენ რომ დაუბრუნდეთ ამ ჩვენ არსებულ ტრაგედიას, ამ შემთხვევას, რაზეც საუბრობთ. იმ შემთხვევაში თუ ბაღის აღზრდელს, საიდანაც დაიწყო ამ ბავშვის ტრაგედია, შემდგომში მასწავლებელს, მშობელს ექნებოდათ ინფორმაცია ელემენტარულ იმ ნიშნებზე, რომლითაც შეიძლება მოხდეს იდენტიფიკაცია და არსებობს ასეთი ნიშნები. გასაგებია სექსუალური ძალადობა მიმდინარეობს ფარულად. ესე ერთ შეხედვით ხელისყულზე ნამდვილად არ დევს ის ნიშნები, მაგრამ ადამიანმა, რომელმაც იცის ამ საკითხის შესახებ და აქვს სპეციალური ტრეინინგი გავლილი, აქვს ინფორმაციას, ფლობს ამ საკითხებზე ინფორმაციას, მას შეუძლია ამ ფარული ნიშნების ამოცნობა. ჩვენ ამ ყოველ შემთხვევაში ადრეულ ეტაპზე მოვახდენდით. ყველა რგოლი მორღვეულია, ანუ რასაც უყურებთ, აბსოლუტურად. სკოლა, იგივე თუნდაც ოჯახი. აი ამ შემთხვევაში არც ერთმა რგოლმა არ იმუშავა, სანამ ბავშვმა თვითონ არ თქვა. კიდევ ძალიან კარგად ვიცით ყველამ, რომ რაც უფრო დიდხანს გრძელდება ეს ძალადობა, მით უფრო მეტია ზიანი. მით უფრო ზიანი მეტია ბავშვის განვითარებაზე, ტვინზე, ჯანმრთელობაში, სიცოცხლეში და ასე შემდეგ და მით უფრო რთული ხდება მისი რეაბილიტაცია თან ისეთ პირობებში, როცა სარეაბილიტაციო სერვისების ნამდვილად ნაკლებობა გვაქვს ქვეყანაში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი კითხეთ, რა ფაქტორები არის დამცავი, ხო? დამცავი ფაქტორები ბავშვისთვის სხვადასხვა დონეზეა და მათ თქვენი პირველი კითხვა რაც იყო, მნიშვნელოვანია ოჯახის დონეზე არსებულმა დამცავმა ფაქტორებმა იმუშაოს. ანუ რა არღვევს ამ ფაქტორებს? უნდობლობა, სიღატაკე, არა შესაფერი საცხოვრებელი გარემო, ანუ სოციალური პირობები. თუ ურთიერთობები მშობელსა და ბავშვს შორის არ არის ნდობაზე დამყარებული, არ არის უსაფრთხოდ არ გრძნობს ბავშვი გარემოში, ნამდვილად გაუჭირდება მას მშობელთან კომუნიკაცია და ეს იქნება მუდმივი პრობლემა. ჩვენ რაც ვნახეთ გვანცა ამ ტრაგედიის შემდეგ, ტრაგედია უწოდოთ შეიძლება თამამად ამ ამბავს რაც მოხდა, სახლი გადაიწვა მოძალადეების. ზღვარი სად გადის და ზოგადად კომენტარებს რასაც ვკითხულობდი, იყო შემაძრწუნებელი ბავშვის მიმართაც და ასევე მოძალადის ოჯახის წევრების მიმართაც. კანონმდებლობის გამკაცრებაზე არის ხშირ შემთხვევაში საუბარი, კომენტარებიდან მოდის ასე, რომ სიკვდილით დასჯაზე საუბრობენ. კიდევ უფრო ამ მიდგომების კანონმდებლობის გამკაცრებაზეა საუბარი ხშირ შემთხვევაში სიკვდილით დასჯის კონტექსტში. რა შეიძლება მოხერხდეს, ან თქვენ თუ გაქვთ მსგავსი მოსაზრება, ან რას ფიქრობთ ზოგადად კანონმდებლობის შეცვლაზე? სიკვდილით დასჯის დაბრუნებასთან დაკავშირებით სერიოზულად ვერც ვისაუბრებთ ამ საკითხზე, იმიტომ რომ ეს არის სასჯელი, რომელიც წლების წინ კაცობრიობამ მოარყო, როგორც არაადამიანური რამდენიმე შტატში, თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც მაგრამ თუმცა ჩვენი კანონმდებლობითაც და ძალიან ბევრ ქვეყანაში, რა თქმა უნდა, მიუღებელია სასჯელის ეს სახე. პრობლემა, გოგაც საუბრობდა წერან, უფრო ხშირად ჩვენ გვაქვს არა იმაში, რომ კანონმდებლობა არ გვაქვს, არამედ იმაში, რომ კანონმდებლობა არ სრულდება. იგივე მაგალითად და წარმოუდგენელია პრევენციისთვის კანონის გამკაცრება ხომ არ არის საჭირო, თქო, ანუ კონტექსტი არის ეს. უფრო სწორი იქნება ჩვენ რო ვთქვათ, რომ მოდი აღვასრულოთ კანონი. თუ ნახავთ, რომ კანონის აღსრულების მიუხედავად მაინც სერიოზული პრობლემა დარჩება, სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული სხვადასხვა დანაშაულების ჩადენასთან მიმართებით, შემდგომ უკვე შესაძლებელია საუბარი გამკაცრებაზე, თუმცა მაშინ, როდესაც არ ვიცით ჯერ ეს კანონი რომ აღსრულდეს, ყველა ორგანო და ყველა რგოლი, რომელიც ბავშვს უნდა ზრუნავდეს და მას ძალადობისგან უნდა იცავდეს, მუშაობს და მაინც ხარვეზი მხოლოდ სასჯელის ნაწილშია, მაშინ უნდა ვისაუბროთ გამკაცრებაზე. დღესდღეობით ჩვენ აქტიურად უნდა ვისაუბროთ, სახელმწიფოს აქტიურად უნდა მოვთხოვოთ ის, რომ მისცეს შესაბამისი ცოდნა
იმ რგოლში დასაქმებულ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ შეხება ბავშვებთან და უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ ის რაც კანონში წერია, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რიგ შემთხვევაში იყოს ჩანაწერი ხარვეზიანი, უნდა აღსრულდეს ეს. რა ჩანაწერზე ესაუბროთ მაგალითად აი ანუ ზოგადად მაგალითად დეფინიციებზე სხვადასხვა დანაშაულებრივი ქმედების ხო იგივე მაგალითად გაუპატიურების დეფინიცია საკმაოდ პრობლემურია დღესდღეობით ჩვენს კანონმდებლობაში. მიუხედავად ამისა, ის დეფინიცია რომ პრობლემური არ ნიშნავს რომ ფაქტზე არასათანადო არასრულყოფილი რეაგირების შემდგომ ვიღაცა სიკვდილით უნდა დავსაჯოთ. მნიშვნელოვანია რომ ხარვეზები რაც არსებობს კანონმდებლობაში ის რა თქმა უნდა აღმოიფხვრას დეფინიციებთან მაგალითად მიმართებაში. შემდგომ უკვე პრაქტიკაში სამართალდამცავმა უწყებებმა მოახდინონ სათანადო და ეფექტიანი რეაგირება ქმედებებზე და თუ კიდევ ნახავთ რომ დანაშაულებრივი ქმედებები იქნება იმდენად ხშირი მაგალითად ბოლო ერთ თვეში არის 3 შემთხვევა და მეოთხეზე მე მგონი ახლა თქვენ საუბრობდით გუშინ დელფაქტზე ხო ქუთაისში რაც გახმა სავარაუდოდ როგორც გავცილდა ინფორმაცია რაღაც უნდა გვახსოვდეს რომ გახმაურებული შემთხვევები ანუ რომლებსაც იგებს საზოგადოება არის იმისი ალბათ 10% რაც რეალურად მიღმა რაც ოფიციალური სტატისტიკის მიღმაც ბევრი შემთხვევები არის რომელიც ვერ ვლინდება და ძალიან ბევრი მიზეზი არსებობს ამის რატომაც ვერ ვლინდება ხომ ესეთი საზოგადოების ოჯახიც კი არ ამბობდეს ოჯახმა გაიგოს და შეიძლება არ თქვას ძალიან მნიშვნელოვანია რაზე გავაკეთოთ აქცენტი იცით რომ ხომ არ აქვს უნდობლობა საზოგადოებას სახელმწიფო უწყებების მიმართ ხომ არ აქვს უნდობლობა იმ ნაწილში, რომ მათ ისინი შეიძლება ფიქრობდნენ, რომ სათანადოდ არ დაისჯება მოძალადე და ამის გამო მიმართავენ თვით იუსტიციას, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს სასამართლოს გამომართლებელი განაჩენებიც ბავშვის მიმართ ძალადობის საქმეზე, იმიტომ რომ საკმაოდ მაღალი, იმიტომ რომ ამ სიტყვებს გამოვიყენებ, ძალიან ხშირად სახელმწიფო ითხოვს ხოლმე მტკიცებულებების ბღუჯას. და ბუნებრივია ვერ გექნება, ბევრი მტკიცებულება და ძირითადად დასაყრდენი არიან ხოლმე ბავშვები. და როდესაც ბავშვებს არ უჯერებენ ეს გზა მიდის ხოლმე გამომართლებელ გადაწყვეტილებამდე. შეიძლება უნდობლობა ამისგან იყოს გამოწვეული. როცა ვსაუბრობთ სასჯელის გამკაცრებაზე, მანამ სანამ მოვითხოთ სასჯელის გამკაცრებას, საინტერესო იქნება ვნახოთ სტატისტიკურად მსგავს შემთხვევებზე სასამართლო რა ტიპის სასჯელს იყენებს ბრალდებულების მიმართ. გააქვთ თქვენ ეს მონაცემი? ჩვენ ამ მომენტისთვის ახლა სრულყოფილი სურათი იმაზე თუ სქესობრივ დანაშაულებებზე რა ტიპის სასჯელს იყენებს სასამართლო და იგივე მაგალითად წლების აიდან სადამდე მერყეობს ეხლა სამწუხაროდ არ მაქვს მე თუმცა ანუ სანამ საუბრობთ იმაზე რომ უფრო უნდა გამკაცრდეს ნახოთ იქნებ პრობლემა იმაში რომ მაგალითისთვის თქვა თეორიულად რომ სასამართლო მინიმალურ სასჯელს იყენებს კონკრეტული ქმედების სასჯელი პრინციპში გამკაცდა რამდენიმე წლის წინ არასრულწლოვნის გაუპატიურება არ ისჯებოდა უვადო თავისუფლების საკვეთით კი ეს რამდენიმე წლის ახალი ცვლილება არის რომლითაც უკვე უვადო თავისუფლების საკვეთასით არის აუცილებელია ეს კარგი და შემდეგ დავძენ თქვენ ახსენეთ სახლი რომელიც დაუწვეს ანუ ჩვენ ყველა ვართ შეშფოთებულები ხო საზოგადოება რაც ვიხილეთ არ დაგვავიწყდეს რომ დამნაშავის ოჯახში არიან ბავშვები როგორც გვაქვს ანუ პირობითად ეჭვმიტანილების მაშინ ოჯახში არიან ბავშვები 4 არასრულწლოვანი როგორც გვაქვს ინფორმაცია და ანუ სოციალური სამსახურის მხრიდან ეხლა ეს ბავშვები უნდა იყვნენ ყურადღების ცენტრში. ანუ ყველანაირი გარემოება იმისა, რომ მათ აქვს ძალიან ბევრი რისკ ფაქტორი, რომ მათი მდგომარეობა იყოს უმძიმესი სახეზეა. ისინი იდევნებიან, მათ ოჯახში მოხდა ძალადობა და როგორც ვიცით ჩვენ, წინა ისტორია ამისი, რომ ბაბუა იყო ნასამართლები ძალზე ძალადობის გამო, ანუ ოჯახში ძალადობის საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ერთი წუთი დავრჩა და მინდა რომ ანა თქვენ რეზუმეს ახდით ერთგვარად გავაკეთო ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე რომ ჯაჭვი ყველა რგოლი მორღვეულია თითქმის რა ვქნათ რა ნაბიჯი გადავდგათ და მედიაზეც მინდა ერთი-ორი სიტყვა რომ გითხრათ ხომ არ ვწოდავთ ჩვენ ხშირ შემთხვევაში არასწორი ფრაზების გამოყენებით და თუნდაც ვიქტიმიზაციით ხშირ შემთხვევაში კი ბოლოდან დავიწყებ მედიის როლი რა თქმა უნდა ძალიან მაღალი არის და ძალიან სამწუხაროდ არც ისე იშვიათ შემთხვევაში ნამდვილად წოდავს მედიაც და ხელს უწყობს
გარკვეულწილად ზიანის მიყენებას ბავშვებისთვის ზოგ შემთხვევაში იდენტიფიცირებადი არიან ბავშვები, არასწორი თქვა ტერმინოლოგიის გამოყენება ხდება და ასე შემდეგ. მაგრამ თუ შევხედავთ, ვინ უფრო მეტად ცოდავს, რა თქმა უნდა, სახელმწიფო უფრო მეტად ცოდავს, იმიტომ რომ რაზეც აქ ვსაუბრობთ, ისევ ამას ვიტყვი, რომ ეს არის სახელმწიფოს პასუხისმგებლობა. პირველი ყველაზე მთავარი, რომ სახელმწიფოს არასოდეს არ გადაუდგამს ნაბიჯი ბავშვების, მშობლების, მასწავლებლების ცნობიერების ამაღლების კუთხით, რომ გამოავლინოს ასეთი შემთხვევები და ასწავლოს ამ ადამიანებს სექსუალური ძალადობა რა არის და განგაში სიგნალი როდის უნდა ჩაირთოს და ვის როდის უნდა მიმართონ. მეორე ისევ პრობლემა არის ეფექტური რეაგირება, როცა სახელმწიფოს ყურამდე მივიდა სექსუალური ძალადობის შემთხვევა, რა გააკეთა. ბევრჯერ ვახსენეთ, ბავშვის არ დაჯერება აქ და კი, ყველა პრობლემა იწყება ამით, რომ ბავშვებს არ უჯერებენ, არც სკოლაში, არც ოჯახში, არც პოლიციაში, არც პროკურატურაში და სასამართლოშიც, იმიტომ რომ რამდენიმე თვის წინ ჩვენ მოვისმინეთ სასამართლოს გადაწყვეტილება, სადაც ეწერა, რომ 7 წლამდე ბავშვს ფაქტების აღქმა არ შეუძლია და ამიტომ არ დაუჯერა მას ეს ზუსტად სექსუალური ძალადობის შემთხვევას მიემართებოდა. ისევ სასამართლომ ეს გაასწორა, მაგრამ ეს არის სისტემური პრობლემა, რომ ბავშვებს არ უჯერებენ. ამიტომ დავიწყოთ ბავშვების დაჯერებით და შემდეგ ეფექტური რეაგირებაც თავისთავად იქნება. და ნუ რა თქმა უნდა, სარეაბილიტაციო პროგრამები, რომ ეს ბავშვები არ უნდა დავტოვოთ. დიდი მადლობა. სამწუხაროდ დროში ვარ შეზღუდულები. მადლობას გადაგიხდით სტუდიაში მობრძანებისთვის და ამ თემაზე მინდა რომ აქტიურად ვისაუბროთ, არაერთ გადაცემას გავაკეთებთ, გვირდებით და კიდევ დაგპატიჟებთ სტუდიაში სასაუბროთ. რეკლამა და ჩვენ სტუმრებს კიდევ ერთხელ მადლობა. რეკლამის შემდეგ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში.